მოვედით, ეხა წეული არის ჩვენი 124 და კი რაღა მავარიაში მომყავით გზაში, აღარც ტორმოზი იჭერდა, აღარც არა არაფერი, დაიცალა ყველაფერი და წლისწლიობით მოვედით რა. მაგრამ ღვთისწყალობით მაინც მოვედით. ვცვლით ეხა. საკმაოდ ბევრი გავუშვა. ჩვენი ნაწილი, რასაც ეხა ვცვლივთ. დედა არ ყავი. აღარ ვარგა. ეს არის სცეპლენიის ბაჩოქს, ვცვლით ქვედა ბაჩოქს. ჩვენი გაფუჭებული ნაწილი. წინაზე თოვლში რო ჩავრჩით და რაღაცა, მოკლედ დანგრატი დავუდეთ, არასწორით რა, უბრალოდ დანგრატი არ გვქონდა ჩვენი, რომელსაც აქ გავუკეთებდით და სხვა მანქანის დანგრატი გამოვიყენეთ და ამაზე დავუდეთ. ამაზე გასრიალდა და და ეხა გაფუჭდა რა. გავცი სკრონდი. ავედი მაღლა. მაღლა ვართ ამოსულები მეგობრებო, მეორე სართულზე, მესამეზე და რა ვიცი. ვაიმე. მოიცა ერთ წამ. всё. მაღლა ვართ. ზაროვა ბიჭები ისინი. რა ვახართ? ფირმის ის დავაყენეთ, რა ქვია, ნაწილი. სცეპლენიის ბაკი. გაიმართა, იმაზე კარგად დადის, ვიდრე დადიოდა, შედარებით ეხლა უფრო კარგად იარებს რა სცეპლენიას. სცეპლენია როგორ არის ქართულად არ ვიცი, თორე გეტყოდით. ხო და ეს გაიმართა. ეხლა დაგვრჩა საქშენის შლანგის შესაცვლელი. განახებთ რატოც ორი წამი. საქშენის შლანგი გვინდა და საქშენის შლანგი რატო გვინდა ეხა? აი ხედავთ აქ, ჯერ ერთი აქაც არ ზის კარგად. და ესე იგროვებს რა ისევ რა. აი იქ არის გაფუჭებული, აი იქ. აი იქ. გახეულია რა და აი იქედან მოაქვს ესე მოაქვს და აქ იგროვებს რა. ეხა ეგ უნდა შევცვალოთ. მერე პადმატორნები გვაქვს შესაცვლელი, ანუ იგივე ძრავის ბალიშები, რო ძრავს როცა ვქოქავთ ავტომობილს, აი ძრავი ესე ირხევა რა, იმიტომ რომ გაფუჭებული არის და ნუ გაზის მიცემის დროსაც ანუ ძრავი თამაშობს. და ანუ არასტაბილურად მუშაობს და არასტაბილურად დგას და მაგიტო ეგეც შესაცვლელი გვაქვს რა. მაგასაც მალე გავაკეთებთ. ვაწებებთ, კუსტარულად გვინდა გავაკეთოთ ბამპერი რა, მარტივად რო აღვს რა. მანახე. რას აკეთებ? აი ის მე ვასხად ბიჭო. შეიძლება არაფერს არ იზავს. შევიდეს. იქნება შევიდეს. ხო და იქნება არა. იქნება კარგისკენ შევიდეს. და ცუდისკენ რო შევიდეს? თავიდან ვიზავთ რა. თავი დავალები ბიჭო. გამოწი ხელი ძმა. მოიცა დაწერდება შენ შემოგასხავ ძმა. რა, მოკლედ კუსტარულად გვინდა რომ გავაკეთოთ ჩვენი ბამპერი. იმიტომ რომ წინაზე ხელოსანმა დაცხო მეორე ხელოსანს რომ აი ახლა დაასხი. ასეო და აჰა დაასხი და მე ნუ ვლაპარაკობ. აჰა, შევიდა რეაქციაში. მაგას ფუ რა სუნი აქვს. არ მევასება ეს სულ. აი ეს კიდე ეს ერთი დეტალი მეგობრებო, რაც გავაკეთეთ. აი ასე იყო ჩამოწყენილი. იქ ჯდება პირდაპირ რომ მივაწებოთ იმაზე? ეხლა უნდა მივაწებოთ. გაჩერდი. ეს აი ასე. ზუსტად დაჯდა თან. აი ასე. დაფხოთ ბლე. მეგრულის შეიძლება იცოდეს ხალხმა ზოგმა და გინებები არ გვინდა. რა გააკეთე? აქეთ მეთქი შეჩემა. არა უშავს, ბევრი უნდა მაინც. აჰა, всё. ბევრი ბიჭო, რაც ბევრი მით უკეთესი. აი აქ ნუ ბიჭო, ნუ უზრდელო. ნუ ხარ შენ. კაი, კაი. უზრდელი. მოლეთ იქ. და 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 და. მოიცა. სა ჰ მოიცა ჰ ჰ ჰ. მე მგონი ის არ ჩქარობს, ეს არის ჩქარი რა. კაია, მაგრამ ჩქარია. გეუბნები, ჯერ ამას დაველოდოთ რა. ხო, მართალი. აა, გაუშმენე, ნუ გავაწებებ ბიჭო. მაცადე შეჩემა რაღაც უნდა ვაწებ იყოს აბა. ბიჭო, მოაძრე, მარტო ეს დავაწებოთ ჯერ იმდენად მყარად, რომ არ არა და მეტი რაღა უნდა არ ძვრება შეჩემა. წერან გაძვრა. რა ტიკინა დაასხი, დაასხი. რატო დაუასხა ბიჭო, ჯერ ცოტა იმას ქნას. არა, არა, ის. აა ესა? დურა, დურა. ბიჭო, მითხარი წებო, ისა. აჰა, აი. აგე. მო ვინ არის რა? ეხა ის დაასხი. მაცალე. არა. შევიდეს ეს რეაქციაში. აუ რამდენი სოდა შენ დებილი ხარ რა შენ გონია სოდა და წებო რეაქციაში რაში შედის, არ მაინტერესებს მე. თუ უნდა ასტრალში შევიდეს. გამყარებს პროსტა იქ. ხო და გამიმყაროს ჯერ იმედები. ხო და. შენ ძმობას ვიცი, არ ეგ რო დაასხი უფრო მოეშვა ბრატ. მოეშვა ხო? მოეშვა. ხო გითხარი, დაველოდო. რა გითხარი? მე დაველოდოთ მეთქი, დაველოდოთ მეთქი. ეს მარას უერთებს. აი, ო! ნუ ყვირი ხარ შეჩემა. ტყეში ხო არა ხარ? შენ დებილი ხარ ბიჭო, დედა უტირა იმენა. ხო უნდა დაესხას ბიჭო, შენ ვერა ხარ, არე. კამერა შემომიტრიალე რა. ბიჭო, ვიდეოებს რო იღებ ხო ხარ ოპერატორი? ჩვენი ოპერატორი არის ეს ვაჟბატონი, რომლის პირველი სერიაც გადავიღეთ. ეხლა საით მივწიოთ ძმა? აქეთ. აქეთ რომ მოვწიო, აქეთ ნახე რამხელა ღრიჭო რჩება. ბიჭო არა. აბა რა ჩემი ფეხებია. ამოყოლს თავს და მიყურებს ეგრე. ეს არის ანდრია, ამერიკიდან არის ჩამოსული, დანარტყამი, იფუქება დადის სტატუსით. შენ ეხლა საქართველოდან ივლის, საქართველოში დარტყმული სტატუსით გინდა? მოიცა, გამიჭირე ეს. არის ხო ამაში? თუ არ დაადებ ზედ იქნება. არ არის. არის. მარა დედის. მანახე ანდრო. ეხლა ნახე იყვის არ არისო. დამიჭირე ბიჭო. აჰა, მიდი ძმა, მიდი. არის? აგი? ერთი წვეთი ბიჭო? ხო იყო. იკვლება საბოლოო ჯამში, ესე შევკრავთ თუ ხელს არ შემიშლის არავინ. ა ვაფშე ბიჭო, ეგ როგორ ყოველ დრო რო დახარო ერთმანეთზე პირს დაადებს. როგორ? ესე? არა, აი, ხო. არა, ანდრო, მაგათ რაგდენს რა. ხო, კაი, მაინც. კაი, გაჩე ერთად. ამიტომ დაიმახსოვრეთ. ან მუნჯი ძმა კაცი უნდა გყავდეთ. ან კიდე მარტო უნდა აკეთებ. ჩაასხი. ნუ მუნჯი ეხა დაკნინებით არ მithქვია, რა თქმა უნდა. ვიცით მიხვდებოდით ალბათ. ჩემ საშვილიშვილო სოდა ჩაყარა ჩემი და. შვითაობაზე, ჩემ შვითაობაზე ყოფოდა ეს ამდენი სოდა ძმა. აუ, ვერ ჩაყარე ბარემ იქაც მიაყარე კიდე. კაი ბიჭო. Good boy. ბიჭო ბიჭო, ბევრს იგინები და შეიძლება ეს თვითონ ვაფშე არ დაუდო ძმა. არ დადო რატო იგინები? აბა ხალხს აინტერესებს. იცი რამდენმა მომწერა? ბამპერზე რა ჩვებიო. ვაფშე არავის არ მომწერია მაგრამ. მიდი. მიდი. აი იქ უყურე მოხრაში ძმა. მიდი. მანდა არა რო ხრის ძმა. მიდი. მანდა რო ხრის, მიდი. აი აქ. მიდი. ემას ეს. დაიკავ ერთამ რა. დადე შეჩემა როგორც იდო. აუ გატეხა ძმა. არ დადო რა ბიჭო. გავტესტეთ. გავაკეთეთ რა. ესე დაჯდა. რა ქარქი გამოვიდა რა, აი რა. ნუ ეხლა ცოტა შეცდომები გვაქვს, პირველად გავაკეთეთ, მაგრამ მაინც რა. კაია..